მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მოკლედ ეხლა ჩამოსული ვარ ბაკურიანში, ზბორებზე ვარ ფეხბურთიდან და დღეს გადავწყვიტე რომ გადავიღო ერთი დღე ზბორებიდან მოკლედ, ანუ ეხლა უკვე გადენდა, მაგრამ 9-ზე ვიღვიძებთ ხოლმე, მაგრამ მე რატომღაც უფრო ადრეც მეღვიძება და სიბნელეა ხოლმე, მე რომ ვიღვიძებ, ამ კადრებს ეხლა განახებთ. მოკლედ გუშინ ჩამოვედით, დღეს მეორე დღეა ბაკურიანში და მე გამეღვიძა ესე ყველაზე ადრე. მოკლედ და როგორც უკვე გითხარით, ადრე მეღვიძება და რო გამოვდივარ ხოლმე დილაობით აივანზე, ანუ სიბნელეა მთლიანად. 9-ზე ვიღვიძებთ, როგორც უკვე გითხარით და ეხლა 9-ს უკლია სადღაც 5 წუთი. მოკლედ ეხლა შევალ შიგნით. ჩვენი აივნიდან მე და ჩემი გუნდელები სადაც ვართ, აი ესეთი ხედია. ხუთნი ვართ თვითონ ოთახში და ეხლა შევიდეთ. ბიჭებო, მოკლედ ეხლა იღვიძებენ. უფრო სწორედ გაიღვიძეს უკვე. მას რომელი საათია? 9-ზე ხომ უნდა გავიღვიძოთ? 4. არ შემიძლია ამდენი ხანი 9 საათამდე ჩვენს ოთახში გაჩერება, აბა შევიდეთ სხვის ოთახებშიც და ვნახოთ რა ხდება. რა ხდება ბიჭებო თქვენთან? არ იღვიძებთ? შუქის ანთებაც არ გინდათ? მოდი, მამი, მოდი მამი, როგორ გეძინა? დღეში გვაქვს ორი ვარჯიში და სამი კვება. ეხლა მალე საუზმეზე 10:30. 15 minutes later. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ესე ვემზადებით და გავდივართ პირველ ვარჯიშზე. უკვე გავიდნენ სამნი ჩვენი ოთახიდან და ეხლა ჩვენც გავდივართ. თოვლში უნდა ვირბინოთ. იმიტომ რომ თოვლიანია ის ადგილი, სადაც უნდა ვირბინოთ. ეხლა უნდა ვირბინოთ 5 კილომეტრი, მოკლედ და თოვლში თან ორმაგად ძნელია. მოკლედ მეგობრებო, ეხლა დავბრუნდით პირველი ვარჯიშიდან და როგორც ყველა ვარჯიშის შემდეგ, ყველას უნდა გადავლება, ამიტომაც ყველა აბაზანარის დაკავებული და ველოდები მოკლედ ეხლა. ესეც ასე მეგობრებო, ცოტა ხმა მაღალი იყო. ესეც ასე მეგობრებო, უკვე ვიბანავე და ეხლა სასწრაფოდ მინდა ჩავიდე სადილზე, რადგან მე ბოლო მორჩი ბანაობას, ამიტომაც ცოტათი მაგვიანდება. მეგობრებო, ეხლა ვარ ჩამოსული სადილზე და სადილზე ჯერჯერობით ბევრი არაფერი არ ამიღია. პური არის, შემწვანი ქათამი არის, კარტოფილი არის და წვენიც არის ასევე. ეხლა ჯერ ვჭამ შემწვარ ქათამს, ქათმის ხორცს და კარტოფილს. 2000 years later. ბიჭებო, უნდა დაგაფიქსიროთ. დამაფიქსირეთ. დამაფიქსირეთ. ეს არის ორი ერთად მომგზავრე ბიჭი, რომლებიც ესე ერთად დადგნენ თავისთვის და მოკლედ ეხლა მივდივართ სავარჯიშოდ. ეხლა მივდივართ მესამე ვარჯიშზე, ეს ვარჯიში იქნება დარბაზში. დილის ვარჯიშიდან განსხვავებით. დილით დავრბოდით მოკლედ. ჩემი ტარამ! ბრუნდებით ვარჯიშიდან. ვიდეოებსაც ვიღებთ და ფოტოებსაც Instagram-ისთვის. ხო, მოკლედ და აბა ეხა ფოტოებს და რაღაც რაღაცეებს ავარჩევ Instagram-ზე დასადებად და პირველ სართულზე ჩამოვედით. ხო, დავჭექეთ უკვე და მე ავიღე კვერცხი, გრეჩხა, პური, ხაში კიდევ. Day 2. მოკლედ მეგობრებო, ეხლა გათენდა, ეს უკვე მეორე დღეა და გადავწყვიტე რომ მეორე დღესაც გადავიღო, იმიტომ რომ გუშინ ეხლა რა თქმა უნდა ყველაფრის ჩვენება თქვენთვის ვერ მოვასწარი და ამიტომაც არ იქნება ცუდი რომ ესეც გადავიღო, რომ უფრო მრავალფეროვანი ვიდეო რომ გამოვიდეს. ნუ ეს ვლოგი არის სახელწოდებით ერთი დღე ზბორებიდან, მაგრამ ვიღებ ორი დღის მანძილზე, იმიტომ რომ ერთი დღის განმავლობაში ცოტათი ძნელია ყველაფრის ნახვება და ჩვენება და გადაღებაც მოკლედ და ამიტომაც ვიღებ ორი დღის მანძილზე. ეხლა კი წავედით. დღეს სხვა რაღაცეებსაც დაგათვალიერებინებთ და განახებთ და მოკლედ სახალისო იქნება. ჩემი გუნდელი და რა ერთად. ავიღოთ. რაც მგონი არის მაგარი. ასევე შეიძლება ჩაის გაკეთება, ჩაი რომ მოუგზავნოთ ჩვენთვის. აქ არის ასევე თაფლი, არაჟანი და მოკლედ ყველაფერია რა, რაც გვჭირდება და ასევე ჩაი. შევუდგეთ მოკლედ ეხლა სახლის. წიგნები მქონდა მოკლედ რაღაცას ბოროტი წამოღებული და ჩემი გუნდელები ისე ტელეფონებში იჯდნენ ეხლა როგორც ყოველთვის და ეხლა ნახეთ. ტარამ! ეს უკვე სხვა საქმეა. ეს უკვე სხვა საქმეა. კარგია მოკლედ. მეგობრებო, ეხლა დაგვიმთორდა ვარჯიში. გაღლილები ვართ ცოტათი, ოღონდ ენერგია ისევ გვაქვს. გაყინულები ვართ და რავი მოკლედ ეხლა უნდა გამოვიცვალოთ. გილოცავ ძმაო, ჩვენ ჩავამთავრეთ ეს ვარჯიშები, რაც გვქონდა. ეხლა გვქონდა მეგობრებო ბოლო ვარჯიში, რომელსაც მოვრჩით და ბოლო დღეა ზბორებზე. დღეს საღამოთი ჩავალაგებთ ჩანთებს და ხვალ უკვე წავალთ. საბა რა კომენტარს გააკეთებთ? ძალიან კაი ზბორები გამოვიდა. როგორი ვარჯიშები იყო? აი ფიზიკური ვარჯიშები. ეს ეს. ეს ექვსიანები. მეგობრებო, ეხლა რომელიღაც დღეა ბაკურიანში და ვიღებთ TikTok-ისთვის ვიდეოს, რა თქმა უნდა, დამღლელი ვარჯიშის შემდეგ, ვარჯიშების შემდეგ და მოკლედ ეხლა არის დღის ბოლო სადღაც და ეხლა უნდა გავხსნათ ქოქოსი, ქოქოსი მაქვს წამოღებული, რავი, ისე წამოვიღე, უბრალოდ ზბორებზე საინტერესო იქნება რომ გავხსნათ. მოკლედ, სად ერითხა ჩემი ქოქოსი? აქ მაქვს. აი ჩვენი ქოქოსი. ერთ ძამი? ხმა გესმის? მოკლედ მეგობრებო, ახლა ჩამოვედით სამზარეულოში ქვემოთ და გავხსენით ჩვენი ქოქოსი და ხო მოკლედ ბაკურიანში პირველად დავლიეთ ქოქოსი. ალბათ ამათაც პირველად. რა იყო? მოკლედ მეგობრებო, ეხლა ჩვენი ოთახიდან ორი ადამიანი მიდის და რჩებით. კიდევ ორმა დაგვრჩა. მე და მიშო. ანუ ხვალ მივდივართ თვითონ ზბორებიდან, მაგრამ ამათ ჩამოაკითხეს ანუ მშობლებმა და ეს მიდიან მაინც. კარგად, აბა ბიჭებო. ობა. And I want something more, take a chance. It could be possibly my last.